ზეგ გაქვს სასამართლო. ხო. ის მოულოდნელი იყო? იცი რა არის, როდესაც აქციაზე მიდიხარ, რომელსაც თქვა ესე არ ბევენ, მოულოდნელი არაფერი არ არის. ყოველ შემთხვევაში მე არა ვარ ის ადამიანი, რომელიც აგრესიულად ვარ განწყობილი, რა ქვია, პოლიციის მიმართ. არასოდეს წინააღმდეგობა არ გამიწევია, არასოდეს პეტარდებზე და ემაზე საუბარი არ არის. მე არ მომწონს მაგალითად რა. როდესაც შენ აქციას მშვიდობიანს, ეს არის ზედმეტი რაღაცა ენერგიის მინიჭება, რა ზედმეტი გამაღიზიანებელი, იმიტომ რომ მაგაზეც უნდა იფიქრო, იქიდან მხარეს ადამიანები დგანან და იმ ადამიანებსაც თავისი ღირსება აქვს, თავისი ისა აქვს, რა ქვია, თავდაცვის ინსტინქტი. და შენ ამითი უფრო უღვივებ ამ ყველაფერს და ეს არ მგონია მე სწორი რა. ხო და შესაბამისად, რა ვიცი, ყოველთვის მე რაღაცნაირად ვცდილობ და ეგრეც არის, რომ მშვიდობიანად ჩემი ეს რაღაცა ტკივილი თუ რაღაცა პოზიცია დავაფიქსირო რა. მე შევედი ერთ-ერთი ადამიანის საძებნად რა, ბავშვის საძებნად შევედი მეგობრის შვილის და ამ ძებნაში ისე რომ მეც კი ვერ მოვასწარი გააზრება იმისი დამავლო ხელი ხუთმა კაცმა და შემithრიეს მანქანაში და იქ მანქანაში უკვე რაღაცა მოაწყეს პატარა ისეთი ძალადობა რა ვიცი ხელით შეხებით და გინებით და მე კიდე სამი კაცი შემოიყვანეს აწყალი პატარა ბიჭები ახალგაზრდები და აი რა ვიცი ძალიან დაამცირეს და იმათ ცემდნენ და არ ვიცი ესე დასისხლიანებულები იყვნენ. შემდეგ რომ მიმიყვანეს უკვე, მერე გადაგცეს უკვე, პირადი ნივთები დამართვეს, ტელეფონი დამართვეს, გასაღები სათვალე დამართვეს, ყველაფერი და მერე გადაგცეს უკვე იმას პოლიციას ერთი ნახევარი საათის შემდეგ რა, ეს ყველაფერი მიკროავტობუსში ესპრესი რომ მოაწყეს და ისინი ძალიან ადამიანურად გვექცეოდნენ ახლა სიმართლე უნდა ითქვას ხო? და უბრალოდ დილის 5 საათზე გამომიშვეს ხელწერილის საფუძველზე და მიცნეს თან ასაკი გაითვალისწინეს და აღარ წამიყვანეს იქ და წამოვედი ფეხით იქიდან დილის 5 საათზე აეროპორტის ტრასიდან წარმოიდგინე მოვედი აქამდე ფეხით არ გამიჩერა მანქანებმა ისედაც ცოტა მანქანა დადიოდა და რა ვიცი მე ძალიან ფსიქოლოგიურად დათრგუნული და დაღლილი და ბალაჭკები მქონდა ტკიო და ყველაფერი დავწექი და ისე ჩამეძინა ერთი რა ძალიან დიდი ხანი მეძინა რა. რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს შენ მაგალითად ან მე მომავალში ხო ფაქტია რომ ეს თქვა დაჭერა მერე გამოშვება ან გრძელვადიანი დაჭერა უკვე შედეგის გარდა არანაირ შედეგს არ იწვევს ხო? აქ შიში აღარ ჩნდება, აქ უფრო ბრაზი ჩნდება, იმიტომ რომ ხა ჩვენ ვიცნობთ ვისშიც დარწმუნებული ვართ და იმ ადამიანებს იჭერენ ხო ფაქტ ჩვენ ძალიან ახლო გარემოცვას და მეგობრებს რომლებიც ვიცით რომ იქ მშვიდობიანად დგანან. და ეს შიშის გრადუსი, მათი შიშის და თესვის გრადუსი იმატებს და რაღაცა თითქოს ბოლო არ უჩანს. იცი რა არის? აი მთელი ამაში ყველა დრამატული ის არის, რომ ეს ახლა არ დაწყებულა, არც 12 წლის განმავლობაში არ ჩაუსახეს ამას, რაღაც არ ჩაისახა ეს და მე ახალი მოვლენა არ არის. წინა ხელისუფლების დროსაც ასე ხდებოდა. აი ძალიან გეუბნებოდი, რომ როდესაც სააკაშვილის მმართველობის დროს მე პირადად სიხის კადრები დავინახე, ესე იგი, არ ვიცი, ძალიან იმოქმედა ჩემზე და მე გავედი ფილარმონიასთან და ვიდექი იქ, იმიტომ რომ ამ დაუცველი ხალხის დაცვა მინდოდა და ჩემი ეს ერთი ადამიანის რაღაც უფლება პროტესტის გამოხატვის მინდოდა რომ გამომეყენებინა და ვაპროტესტებდი. ანუ მე შინაგანად ესე ვარ მოწყობილი, რომ ვინც არ უნდა იყოს სათავეში, როდესაც ის ადამიანებზე ძალადობს, როგორ შეიძლება ეს გაამართლო და იმ ადამიანებს არ შეუძლიათ ეს პროტესტი გამოხატოს, ეს პატიმარი იქნება თუ ხო? და შესაბამისად ყოველთვის ამ უფლებას ვიყენებ რა, იმიტომ რომ აბა სხვანაირად როგორ? მაშინ რა აზრი აქვს ცხოვრებას, როდესაც შენ ემპათია არ გაქვს და სხვა ადამიანის ტკივილს არ გაიზიარებ. ეს პატიმარი იქნება ამ შემთხვევაში მშვიდობიანი პროტესტანტი იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს. ანუ ეს არის რაღაცნაირად გაგაცილებით დიდი ხნის წინანდელი პრობლემა არის.
შევარდნაძის დროსაც კი ხდებოდა ესეთი რაღაცეები, მაშინ ხდებოდა თუ ხდებოდა ეს რაღაცა ადამიანებზე ძალადობა და განუკითხაობა. ამიტომ მე ასე მგონია, რომ როდესაც არ უნდა მოხდეს ეს თუ მე მექნება ამოთმის საშუალება, ყოველ ჯერზე ამას გამოვხატავ. როდესაც პატიმარს დაამცირებენ, მე ამას გამოვხატავ და შინაგანად ვეცდები, რომ რაღაცნაირად ამას აღვდგე წინ. ჩვეულებრივ მოქალაქეს დაამცირებენ, მიუხედავად იმისა, რა პოლიტიკური მიმართულების ხედვა აქვს, არ აქვს ამის მნიშვნელობა, იმის დასაცავადაც გამოვა. ანუ ეს ჩემი რაღაცნაირად შინაგანი მოთხოვნილებაა და ვთვლი, რომ ამის გარეშე ადამიანი არ უნდა ცხოვრობდეს და ხელოვანი მით უმეტეს, იმიტომ რომ ხელოვნება სხვა არაფერი არ არის თუ არა დიდი ემპათია, ერთი დიდი ემპათია სხვა ადამიანის ტკივილის გაგება, სხვა ადამიანის ტყავში შეძრომა და თუნდაც მისი შენგან განსხვავებული პოზიციის დანახვა და მოსმენა უნდა შეგეძლოს. აი დღესაც კი მაგას ვცდილობ და ესეც ვიქცევ, იმიტომ რომ ჩვენ ცოტანი ვართ და ჩვენს ირგვლივ ოჯახებში არის განსხვავებული აზრი და ვცდილობთ ერთმანეთს რაღაცა დავამტკიცოთ და როდესაც ჩვენ უკვე არგუმენტები გვეცლება და აღარ გვაქვს ეს არგუმენტები მით უმეტეს სახელმწიფოს არგუმენტი ძალადობის გარდა სხვა არგუმენტი როდესაც არ რჩება ესე იგი რაღაცა დიდი პრობლემა არის ხო შესაბამისად არ ვიცი რა გითხრათ ეს ესეთ ნათქვამსაც გაიგონებ დღეს რომ ეს კინო ხო უკვე ნანახი გვაქვს რა ვიცი სულ ცოტა 35 წლის წინ სულ ბევრი 35 წლის წინ არ მახსოვს 99 წლის 9 აპრილს ხალხის ესევე მაშინ საბჭოთა კავშირი არ იყო ჯერ დაშლილი მე ერთ-ერთი მონაწილე ვარ 9 აპრილის და 13 ნოემბრის შიმშილობის და მაშინაც ჩვენ გამოვხატავდით ჩვენს კონსტიტუციურ უფლებას დაგვეფიქსირებინა ჩვენი აზრი და მაშინაც აი ესეთი დარბევა მოხდა, რასაც სამწუხაროდ უდიდესი მსხვერპლი მოყვა და შემდგომ უკვე რაც საბჭოთა კავშირის გრევა დაიწყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი არც ერთ ჯერზე ძალადობა არ გაამართლა, როგორ შეიძლება ძალადობა? ძალადობას ბადებს. ესე შეიძლება ერთი პატარა ნაპერწკალით ისეთი საშინელება დატრიალდეს, რომ აქ უკვე აღარავის აღარ ეცლება არც საღი აზრისთვის და არაფრისთვის რა, მოკლედ რა. გიორგია, წინა ხელისუფლება ახსენე და ამაზე ვილაპარაკეთ კიდეც, მაგრამ აი შენი აზრით ჩვენ რატო ვერ მივედით მაგ წერტილამდე, როცა თქვა ძალადობასთან კითხვის ნიშნები აღარ დავსვათ, რაღაც ორმაგი სტანდარტი არ არსებობდეს, იმიტომ რომ მაგალითად კი ბატონო ნაცები ძალადობდნენ, ეს 9 წელი იყო სისხლიანი, კი ბატონო ვითანხმებით წავიდნენ და ფაქტია რომ წავიდნენ, ხო და ამ ძალადობას შედეგი არ მოუტანია, მაგრამ რატო ჩნდება განსხვავებული შეხედულებები, რომ მაგალითად ის ადამიანები, რომლებიც 7 ნოემბერს გარეთ იდგნენ, ხო როგორც თვითონ ამბობენ დღესაც, რატო შეიძლება ვთქვათ დღეს ეს ადამიანები არ იდგნენ ჩვენ გვერდით? იმიტომ რომ ეს უპრინციპობა არის, უპრინციპობის გამო ხდება. ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს რაღაცა კონკრეტული საყრდენები უნდა ქონდეს, შინაგანი რაღაცა პრინციპებზე უნდა არდნობოდეს და როდესაც ის ამ პრინციპებს გააცნობიერებს მე ყოველ ჯერზე, როდესაც უკვე სამოქალაქო რაღაცა იდეებზე არის აუვარი და რაღაცა დამოკიდებულებაზე, აი ამ პრინციპს უნდა ფუნდამენტურ პრინციპებს უნდა დაეყრდნოს. ამ შემთხვევაში ეს არის გამოხატვის თავისუფლება, არა ძალადობას სამართალდამცავების მხრიდან. რაღაცა კონსტიტუციური პრინციპები და საფუძვლები, რომელიც დევს კონსტიტუციაში. ამჟამად ხო ვთქვათ, ეს არის კონსტიტუციური ჩვენი სტრატეგიული რაღაცა ხაზი, რომელსაც ამდენი წლის განმავლობაში ესეთი დიდი ბრძოლით და რაღაცა დიდი კონსენსუსების და დიდი კატაკლიზმების შედეგად მივედით აქამდე, რომ კონსტიტუციაში ჩაიწერა, რომ ჩვენი მომავალი არის ევროატლანტიკური, ხო? ხო ეს უცბად ხომ არ ხდება, ეს არის კოლექტიური დიდი რაღაცა ძრების შედეგი. და როდესაც ესე უცბად არ აქვს მნიშვნელობა, რომელი პარტიის ამომრჩეველი ხარ, თუნდაც ამ ჯერად, აი ამ მართველი პარტიის ამომრჩეველი თუ ხარ, ისინი იძახდნენ, რომ ჩვენ მივდივართ ღირსების ევროპისკენ და ღირსებით ევროპისკენ და უცბად ერთი კვირის შემდეგ თუ ორი კვირის შემდეგ არჩევნები როდესაც ჩატარდა
ეს დანაპირები თვითონვე შეცვალეს. ჩემს ირგვლივ ეხლა ჩვენ ხო ისე გავიმეორებ ძალიან ცოტანი ვართ ხო არა ვართ ბევრი და ყველას აზრი ვიცით და ძალიან ბევრი თუნდაც დღევანდელი ხელისუფლების ამორჩეველი და დღევანდელი თქვა პარტიის ამორჩევლები არიან გაოცებულები, იმიტომ რომ არანაირი ლოგიკური ახსნა ამას არ აქვს და რაღაცა ვიღაცები რაღაცა თავიანთ ვერსიებს იგონებენ, რომ ეს იმიტომ და ამიტომ. ხა ადამიანს ხო არ აქვს ესეთი ანალიტიკის საშუალება და ჯერ ესეთი ანალიტიკას ვერ გააკეთებ თუ შენ ინფორმაციას ბოლომდე არ ფლობ, მაგრამ ეს შავით თეთრზე დაწერილი ხა 2 კვირის წინ შენი რა ქვია სლოგანი იყო საარჩევნო რომ ღირსებით ევროპისკენ და უცბად ვაჩერებთ ვთქვათ იმას რა ქვია მოლაპარაკებებს იმდენად პარადოქსული და ამავე დროს კონტრასტული ის სვლა არის რომ თვითონაც დაიბნა ეს ხალხი ხო როგორც ყველა ჩვენთაგანი რა ასევე ძალიან ცხადია ის რომ მათ შორის რაც შეგვიძლია ვთქვათ რომ ფუნდამენტური პრინციპია ის რომ მთავრობას თავის ხალხთან კომპრომისზე წამოსვლა უნდა შეეძლოს და აი ამ ურთიერთობის დაალაგების მცდელობა მაინც უნდა კონდეს ეს ხო ცხადია როცა ქუჩაში ეს ხდება ესეთი განხეთქილება მეორე მხრივ ასევე აი ეს მუდმივი ხაზგასმა რომ იქ ვინც დგას 300 თუ 3000 4000 ადამიანი და მილევად რეჟიმში არიან და თითქოს იმაზე ხაზგასმა რომ იქ თუ პირობითად ვიდგებით მარტო მე და შენ ეს რას ცვლის ან რატო ჩვენ არ შეიძლება ვიყოთ საკმარისები იმისთვის რომ რაღაცა ვაპროტესტოთ ან რატო შეიძლება ის იყოს ძალადობის გამართლების საბაბი რატო ვერ გამოინახა ეს კომპრომისი ამდენ ხანს და ხო აი რატო მიდიან ესე ჯიქურ როდესაც შენ აი ამის თვალს იწყებ რომ ეხლა დღეს ცოტანი ხარ თვალზე უფრო ცოტა იქნებით გუშინ წინ ბევრი იყავი და ამაზე ნერვიულობთ ეს არ არის არგუმენტი რა იმიტომ რომ ცოტა ჯერ ესეთი ცოტანი და ბევრზე არ არის რა როდესაც ესეთ რაღაცას იძახი რაც თქვენ ცოტანი ხართ და რაღაცა ესე იგი რაღაცნაირად გაურბიხარ ამ კითხვას. მე იმას კი არ ვკითხულობ, მე ცოტა ვარ თუ ბევრი. მე მაინტერესებს კითხვაზე პასუხი, აი ერთი კვირის წინ იყო ესეთი სლოგანი, რომ მივდივართ ევროპისკენ, ხო? და შევთანხმდით, როგორი გზით მივდივართ, ეს უკვე ამომრჩევლის ამოსარჩევია. ერთი ამომრჩეველი, ერთ მისასვლელ რაღაცა კონკრეტულ წერტილამდე, ამ შემთხვევაში ავიღოთ ევროპული ხო მომავალი საქართველოსი რაღაც ერთი გზით ხედავს, ამიტომ არის ერთი პარტიის ამორჩეველი, მეორე პარტიის ამორჩეველი. მაგრამ როდესაც უკვე შენ ფუნდამენტურად ამას აბსოლუტურად სხვა ლიანდაგებზე გადაყავს და სული ყოველნაირი არგუმენტაციის გარეშე, აქ უკვე ლაპარაკი, ესე იგი ეს უკვე თემის შეცვლა არის, როდესაც მე მაგას გეკითხები და თქვენ ცოტანი გეხართ რას ნიშნავს ცოტანი. მე რომ წამოვიდე იქიდან და საერთოდ სახლში დავრჩიე, მე მგონია რომ შენ უნდა გამოხვიდე და ეგ თქვა რომ რატომ მომატყუეთ, ხო? ხო? არა, ხო და როდესაც ჩემს მეგობრებს ვეკითხები, რომლებიც თუნდაც სხვა აზრზე არიან, ისინიც ვერ პასუხობენ ამას და ეს არის რაღაცა დრამატულია, რა თქმა უნდა. და თუ იმაზე არის რომ ეხლა დაგღლით და თქვენ პროტესტის გამოხატვის საშუალება არ კი რა თქმა უნდა ადამიანი რკინის ანერი და ბოლო დაიღლება მაგრამ ეს ენერგია ხო არ სადარწავა ფიზიკაში რაღაცა კანონებია ის ადამიანი შევა სახლში ხო ბოლო იმიტომ რომ ნუ ბოლო ან გაცივდება ან გრიპი დაემართება ან მასიური გრიპი დაემართება ყველას და ამითი რა მოიგეს თუ რა არის ესე იგი შენ ამდენი ადამიანის რომლის უკანაც კიდე სამჯერ ამდენი ადამიანი დგას რეგიონებიდან დაწყებული იმათი ოჯახის წევრები დამთავრებული და ოჯახებშიც არის რომ ერთი ადამიანი ერთ აზრზეა მეორე ადამიანი მეორე აზრზე და რაღაცა ისეთი ფუნდამენტური პასუხები რომელიც გაუცემელი დაგრჩება ხო ეს ენერგია ხო არ სადარწავა ის მერე კიდე უფრო ძლიერად დაიმუხტება და კიდე რაღაცაში გადაიზრდება ამოხეთქავს და როდესაც არგუმენტი არ გრჩება უკვე ძალის გამოყენების გარდა სხვა არგუმენტი როდესაც არ გრჩება ეს არის უკვე ქაოსის წინაპირობა იმიტომ რომ მე უკვე ეს ქაოსი დაიწყო იქ უკვე ვინ ვისი ამორჩეველია და ვინ ვისი მომხრეა უკვე გაურკვეველი იქნება იმიტომ რომ ერთი ოჯახიდანაც თუნდაც თუ ერთი ადამიანი
ერთი პარტიის ამორჩეველია და მისი შვილი აქციაზე დგას, ის შვილი ამ ძალადობის შედეგად, როდესაც დაშავდება, ის მამა ან დედა უკვე ან ძმა აღარ იკითხავს იმას, რომ მე რომელი პარტიის ამორჩეველი ვარ, იმისთვის იქნება შავი თეთრზე, რომ მისი ოჯახის წევრზე ან მის მეგობარზე ან ათესავზე ან უბნელზე იძალადეს და აი რატო იძალადეს იმ კითხვას აღარ დასვავს, იმიტომ რომ როდესაც შენ არგუმენტი აღარ რჩება ძალის გარდა სხვა არგუმენტი, იქ უკვე რატო კითხვა აღარ დაისმევ. ეს უკვე დიდ აგრესიას დაბადებს ეს ძალადობა. და ეს გადავა ქაოსში და ეს უკვე ჩვენ ეხლა კი არა გავლილი გვაქვს. ბევრჯერ გავიარეთ, სამოქალაქო ომამდეც მივედით. ჩვენ ხო რაღაცნაირად ჩვენ შეცდომებზე უნდა ვისწავლოთ რა. ეხლა იმ დღეს ვიღაცა ბიჭი იყო ძალიან აღელვებული პოლიციელთან მივიდა და მე მომეცი მაშინ იარაღი მე დავიცავ ჩემ თავს. და ვიღაცამ მკითხა რომ მოიხარ რაზეა ლაპარაკი. აქ ყველაზე მაგარი რაღაცა აქ არის ის რომ ამიტომ არ ვამართლებ ამ რაღაც პეტარდების და მაშხალების გამოყენებას, იმიტომ რომ ეს რაც არ უნდა ვიღაცის თვალში ლამაზი იყოს, ეს არის რაღაცა დამატებითი იმპულსი იმისათვის რომ თუნდაც სამართალდამცავი გააღიზიანო, გამოიყვანო მდგომარეობიდან და მე იმას შეიძლება ვერ გააკონტროლოს თავისი თავი, რაც მე დარწმუნებული ვარ მოხდა რა. იმიტომ რომ გამოხატვის თავისუფლებას და კულტურაც კიდე ცალკე კულტურა არის. აი მაჰატმა განდი გავიხსენე იმ დღეს. ეს ტყუილად კი არ იყო აწეული ხელებით აკეთებდნენ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა ის ინგლისელები იყვნენ, ის ბოლოს მიიღეს ეს და დათმეს თავიანთი კოლონიები. მაგალითად ეს არ არის რუსეთი, რომელიც რაღაცნაირად ცივილური ჩარჩოებიდან გამოსულია და აგერ ომი აქ ხილი და რაც ხდება ხო ხდები რა. ამიტომ არანაირ ძალადობას არ ვამართლებ, არანაირ პირქით. მაგრამ იმასაც ხა ისიც მესმის რომ ახალგაზრდა არის ეს ადამიანი და ლოგიკური აზროვნების უნარი თუნდაც ბიოქიმიურად ამ წუთას არ აქვს იმისი საშუალება რომ ყველაფერი გააანალიზოს. ზოგ შემთხვევაში ალბათ ვიღაცა რომ დაარეგებს ჭკუას არც უსმენს იმას. იმიტომ რომ ნუ ასეთი არის ახალგაზრდული ბუნება, რომ ის რევოლუციონერია და ემოციურია თავისი ბუნებით, მაგრამ ერთი წამითაც არ უნდა მოხდეს ესკალაცია, თუნდაც აი ესეთი მარტივი რაღაცეებით რა. აი რას ნიშნავს ეს მეკითხებიან, რომ თქვათ ესვრიან, კარგია, ეს რო ესვრიან, არ არის კარგი. იმიტომ რომ ის ყველაფერს თავი რომ დავანებოთ ეს რა ქვია ფეერვერკები ჰაერში როდესაც ისვრი ის არის ჩვეულებრივი ფეერვერკი და როდესაც ადამიანს მიუშვერ ამას ის ხდება შეიძლება იმ თვალი ამოუგდოს ან რა მნიშვნელობა აქვს ის სამართალდამცავს ამოუგდებს თვალს თუ სხვა ადამიანს შესაბამისად მე არ მომწონს რა როდესაც ბახაბუხია და მე თუ მკითხავ ყველაზე მაგარი გამოხატვის საშუალება მდუმარე აქცია მრავალ ათასიანი მდუმარე აქციები რაც რა ვიცი ამ დღეებში არის დღეს დაიღალა ის ადამიანი ხვალ გამოვა აი ყველა რო სახლში წავიდეთ ეს ენერგია მაინც არსად არ წამოვა იმიტომ რომ ეს თვისება არის თვითონ რა სოციუმის ადამიანების თვისება რომ ეს ენერგია გროვდება მე სადღაც ამოყოფს ისე მე სადღაც ამოხდება ამაზე თვალის დახუჭვა არ შეიძლება ეს პირიქით რაღაცნაირი დიალოგით უნდა გადაწყდეს ყოველ შემთხვევაში და ადამიანებს შორის უნდა რაც კომუნიკაცია შედგეს და დაალაგებული ტვინით და დაალაგებული ჭკუით უნდა რაღაცა ყველა რაღაცა ნიშნულამდე მივიდეთ თორე ეს ქაოსში გადაიზრდება და იმას უკვე უკან ვეღარ დააბრუნებ რა გიორგი ხელოვნება ახსენე და შენთვის ხელოვნების ადგილი ამ დროს სად არის ეგეც ახსენე მაგრამ ნუ შენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯამში მე ამბოხე ხელოვანი ხარ. გარკვეულწილად რაღაც პერიოდებში ვთქვათ, ხო, ის ოცნებების სასაფლაო გავიხსენოთ, თუნდაც რაღაც ცულ ეპიცენტრში ხარ რა, მოვლენების. ისე თუ ასე. გარითაც გადიხარ აპროტესტებ კიდეც, აი ხა მაგალითად ბოლო პერიოდში აი ამ გაფიცვების თან დაკავშირებით რაღაც ძალიან ბევრი ურთიერთგაგებრობა მოხდა იმ თვალსაზრისით, რომ ვიღაც სახეობები გაიფიცნენ, ვიღაც ამბობს, რომ დღეს თეატრი აპოლიტიკური უნდა იყოს, მაგალითად, ხო, რუსთაველის თეატრმა დაწერა ეგეთი რამე, რომ ეს ტაძარია და აპოლიტიკურია. მაგრამ შეიძლება, რომ ამ მოვლენების კრიზისული მოვლენების ეპიცენტრში ხელოვანმა თავისი აზრი არ დააფიქსიროს, ან თეატრი განზე გადგეს. იცი რა არის, მე აი ეს ის შემთხვევა არის, როდესაც მე არ შემიძლია და არ ვიცი რეცეპტი რა. ყველა ადამიანს ისევ და ისევ ჩემი პირადი ბრძოლა რა შემდგომარეობს ყველა ადამიანს
თუ ის სხვას არ აზიანებს, უნდა კონდეს თავისი აზრი, თავისი გამოხატვის საშუალება. როგორც ეს ტანსაცმელით იქნება თუ სპექტაკლით იქნება თუ არ ვიცი რითიც იქნება რა და თუ ადამიანი გძნობს იმის საშიშროება არის თუნდაც თეატრში რომ მას მერე აუგრძალავენ რაღაც კონკრეტულ თემაზე საუბარ სცენიდან მერე მიანიშნებენ რომ ეს სცენები ამოიღე და ეს ხო გავლილი გვაქვს საბჭოთა კავშირის დროს და ამისი რაღაცნაირად სიგნალები მაგარი არსებობს რაღაც სიგნალები პირდაპირ რაღაცა კანონები მიიღეს რომელიც რაღაცებს გრძალავს. მაგარი, აი რუსეთი მაგალითად, აი მაგალითია რა. რუსეთში ხო აკრძალული ეს კანონები ხო არსებობს. და აი მაგალითად თქვათ ალმოდოვარის ფილმები ამოიღეს ლორკას ხო სასკოლო მასალებიდან და კინოთეატრებში ვერ გავა. კი ბატონო, მაგრამ ორმაგი სტანდარტი რატო? აბა ჩართე რუსული საიტები და შედი ნებისმიერ ფილმს ნახავ, ნებისმიერ ეროტიულ, ნუ ყველაფერი დევს აბსოლუტურად. ესე იგი რაღაცა არ არის ხო, რაღაცაში. მაშინ აი მაგას რას უშვებიან რა. გამიგე? ეს მაგალითები იქ მაგძალვით იქაც ვერ გააჩერეს ეს, გამიგე? ან უბრალოდ აკრძალეს ეს ყველაფერი მასიურად, მაგრამ არსებობს საიტები, ჩვეულებრივი რუსული საიტები დაგუგლავ და შეხვალ პირდაპირ და მონახავ, სადაც კლასიკური ფილმებიდან დაწყებული ყველა ჟანრის მიმართულების ფილმია, სადაც ის სცენები, რომელსაც ისინი გრძალავენ, თანამედროვე 2024 წელში გახმოვანებული ფილმები დევს, გამიგე? ესე იგი რაღაცა ტყუილია აქ, ხო? დიდი ტყუილია რა. ხო, აკრძალოს შედეგი არ მოაქვს. არა, აკრძალოს შედეგი არ მოაქვს და ელემენტარული რაღაც აკრძალვა შეუძლიათ თუ ესეთი მაგრები არიან. აი, ან დავუშვათ თუ ესეთი პრინციპულები არიან არაევროპულ ფასეულობებს თქვათ. რა თქმა უნდა, მე ერთი წამით არ გამოვდივარ იმ აზრიდან, რომ რაღაცა სნობურად, არა, მაინდა-მაინც ევროპული და ამერიკული ფასეულობები, არა. პირველ რიგში მართლა ჩვენი ქართული ტრადიციული ადამიანური ფასეულობები, რომელიც ხლა კი არ დაბადებულა საუკუნეების განმავლობაში და მე ვთვლი, რომ ძალიან მაგარი ტრადიციები გვაქვს და მე ვთვლი, რომ ძალიან ისეთი როგორ თქვა ძალიან საინტერესო ერი ვართ რა მოკლედ რა თავისი კარგით და საერთოდ თავისი ცუდით როგორც ყველა ერს აქვს რა მაგრამ თუ შენ ასეთი პრინციპული ხარ რომ აი ვთქვათ არა ევროპას არა იმას არა დასავლეთს არა იმას მესმის ეს არის პოზიცია ყველა ადამიანს აქვს თავისი პოზიციის განშუქება მაშინ იმ თუნდაც ელემენტარულ სიკეთეებს ნუ ხმარობ ხო რაღაცა პრინციპები ხო არსებობს რა კი მაშინ როცა მაგალითად შენ მოგზაურობ იქ რა ჯობია ამას შენი შვილი სწავლობს იქ უცხოურ უნივერსიტეტებში რაღაცა და უცბად თქვათ ვიღაცას ეუბნები ძალიან მარტივად რო თქვა რომ შენთვის არა ეს მარტო ჩემთვის და შენ თქვათ არ ვიცი სადღაც წადი განალულუში არ აქვს მნიშვნელობა სად რა მეორე მხრივ იცი არის ჩვენც ხომ ამ შემთხვევაში მე და შენ და იქაც ვინც დგანან ადამიანები ჩვენ ხო ხელს არ ვაწერთ იმას რომ თქვათ ევროპა არის ხსნა და ყველაფერი წესრიგშია გესმის ჩვენ ხომ ვხედავთ რომ დღეს ბევრი კრიზისი ყველა სამყაროა კრიზისში რა და მათ შორის ევროკავშირის დღე შეიძლება და ალბათ კი არა და აღარც არის ის ევროკავშირი რომელიც იყო ვთქვათ წლების წინ და გარკვეულწილად ჩვენ არა გვაქვს იმის ილუზია რომ აი ხა ხვალ მოლაპარაკებების ხელს მოვაწერთ და ზეგ ესეთ რაღაცა გაფრთხილებულ საქართველოში ვიცხოვრებთ ხო ეს რაღაც დიდი პროცესია რომელიც უნდა გავიაროთ ერთი მხრივ ისიც არასწორია რომ ჩვენ ვთქვათ რომ ხვალ ევროკავშირში ვიქნებით და ყველაფერი დალაგდება, იმიტომ რომ არ დალაგდება და ევროკავშირი პირველ რიგში ბიუროკრატია, მათ შორის ნაბიჯებია, რეფორმებია, რომელსაც უნდა მივიდეთ და ისე ათიც დადგასწრებით ვერ მოხდება, ეს გასაგებია, თუმცა ჩვენ ვამბობთ, რომ ამ ვითარებაში მაინც გეზი იქით არის, იმიტომ რომ იმის რაღაცა მხარეების მიუხედავად, უარყოფითი მხარეების მიუხედავად, რომელიც ყველაფერს აქვს და მათ შორის ევროკავშირსაც აქვს და არ არის ეს რაღაცა სრულყოფილი იდეალური ადგილი, ხო და ვერ ვიპოვით ახლა აქ ელდორადოს ვერსად დღევანდელ სამყაროში ჩვენ ღირებულებებთან ახლოს არის რანაირად არ არის რა თქმა უნდა ხო არის ხო იცი რა არის სამყაროში არც არაფერი არ არის იდეალური რა არის რომ იდეალური
ყველაფერს აქვს თავისი ხარვეზი აბსოლუტურად და ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა სამყაროში მინუსები და პლუსები ხო ამას ქვია მაგრამ როდესაც ჩვენ თუნდაც ორი ცუდიდან გვაქვს ნაკლები ცუდი ასარჩევი დავუშვათ რა თქმა უნდა ნაკლები ცუდს ავირჩევთ რა ისევ იქიდან გამოვიდა რომ სამყაროში არაფერი სრულყოფილი არ არის და ყველაფერს თავისი მინუსები და პლუსები აქვს ხო და რა მოიგონა რომ კაცობრიობამ დღემდე დემოკრატიული საზოგადოების და ქვეყნების არსებობაზე კარგი ხო აი თქვათ რა მოიგონა ხო არის ავტოკრატია არის დემოკრატია არის თქვათ რაღაცა მონარქია რომელიც ეხლა არ დაბადებულა და ნუ ხო დემოკრატია ძველ საბერძნეთში დაიბადა მაგაზე არის ნუ აი მაშინ თქვან რომ რა არის ამაზე უკეთესი თვითონ ქართული ბუნება არის დემოკრატიული თავისი არსით ხო ეს ხო ჩემი მოგონილი არ არის ხო ეს ხო ჩვენ არ ვიძახით ეხლა მართლა ქართველებისთვის ძალიან საფიცარი ხალხი ილია ჭავჭავაძიდან დაწყებული ვაჟა ფშაველათი დამთავრებული და თავისი არსით და ყველაფრით ისინი ამტკიცებდნენ რომ ჯერ ეს ერთი დემოკრატები იყვნენ ამისკენ მიისწრაფოდნენ და რა ვიცი უამრავი ნაწარმოებები არის დაწერილი ძალიან დიდი ქართველი მოაზროვნეების საზოგადო მოაზროვნეების თუ მწერლების რომლებიც ხაზს უსვამდნენ ამას რომ სამყაროში არის რამდენიმე რაღაც ადამიანის და ქვეყნის არსებობის მოდელი და ეს მოდელი დემოკრატიული მოდელი არის რომელზე უკეთესი ჯერჯერობით კაცობრიობამ ვერ მოიგონა ხო ეხლა ნორმალური ადამიანი რა თქმა უნდა და ეს დღეს ეს ფასეულობები არის ევროპაში, ამერიკაში და როდესაც საუბარი გვაქვს ამაზე მე მგონი ყველანი ვთანხმდებით და მივიწევთ იქითკენ, ხო? იმიტომ რომ სხვა ამაზე უკეთესი ჯერ არც არსებობს. ადამიანის ბუნება ისეთი რომ ის უკეთესისკენ მიისწრაფის, ხო? უნდა რომ უკეთესისკენ წავიდეს. და ჩვენ, რა ვიცი, საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ 99 წლიდან კიდევ ერთხელ ვიძახი იქ ვდგავარ და ის ვიცოდით რა იყო საბჭოთა კავშირი და არ მოგწონდა, მე მაშინ გაცილებით პატარა ვიყავი და მეტნაკლებად გაცნობიერებული არ მქონდათ გაუცნობიერებლად, მაგრამ ემოციით, აი როგორც დღეს იქ ახალგაზრდებით განან, მაგრამ მე უკვე დროთა განმავლობაში ჩამოყალიბდა ეს ყველაფერი და მე ვთვლი რომ ეს საბჭოთა კავშირის ინერცია ადამიანებშიც კი ჯერ არ გამქრალა რა. აი ეს ყველაფერი რაც ხდება, რაც ხდებოდა აი ამ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ 35 წლის განმავლობაში, 30 წლის განმავლობაში ისევ და ისევ ინერციაა, იმიტომ რომ აი ის რაღაცა ფენომენი ჰომო სოვეტიკუსის ჯერ არ გამქრალა, გამიგე? ეს ლოგიკა ადამიანებში, ეს ქცევის წესი, ეს აზროვნების რაღაცა ეს, არ ვიცი რა ქვია, ვექტორი ქვია თუ რა ქვია, ჯერ არ განელებულა და უცბად მე ჩემი რაღაცა ესე ჩემი ერთი სუბიექტური ადამიანის დაკვირვებით მგონია რომ აი რაღაცნაირად კიდევ კუდს იქნევს ეს კიდევ ფეხს იკიდებს იმიტომ რომ ჯერ არ არის გამქრალი და თუნდაც აი შუა აზიის რესპუბლიკები ამის ნათელი მაგალითია და არ მინდა ეხლა რომ ჩემი ქვეყანა შუა აზიის ქვეყნების მიუხედავად ჩემი დიდი პატივისცემისა რაღაცნაირად მოდელისკენ წავიდეს. მინდა რომ ფრანგული მოდელისკენ წავიდეს, ამერიკული მოდელისკენ წავიდეს, იტალიური, შვეიცარიული მოდელისკენ წავიდეს. ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ არ გამორიცხავს ჩვენს რთულ გეოპოლიტიკურ რაღაცნაირად მდგომარეობას რა. რა თქმა უნდა, რუსეთთანაც უნდა კონდეს შენ რაღაცნაირად დალაგებული და აი ერთ სახში რომ ცხოვრობდეთ, როდესაც სახელმწიფოს ეხება. ადამიანი კიდე სხვა არის, ინდივიდი, ხო? უნდა გამონახოს ყველა გზა იმისათვის, რომ საერთო ენა იპოვოს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთულ გარემოცვაში არის საქართველო, ყველა ქვეყანასთან. ამიტომაც ვთვლი, რომ ესე ხაზგასმულად რადიკალურები ჩვენ არ უნდა ვიყოთ. ჩვენ უბრალოდ ამის უფლება არ აქვს რა. მაგრამ ეხლა რაღაცნაირად ერთს თუ ვამბობთ, აი ესე ფუნდამენტურ პრინციპებთან მივდივარ და კონსტიტუციასთან თუ გვიწერია ეს კონსტიტუციაში, ესე იგი ეს რაღაცა დიდი კონსენსუსის და რაღაცა დიდი პერიოდის ნააზრევის, ესე იგი შედეგი არის. ჩვენ მივიწევთ აქეთკენ, ხო? და რა ვიცი, მე მგონი ყველანი ვთანხმდებით ამაზე, რომ
ჩვენ ამ მოდელისკენ მივიწევთ, იმიტომ როგორც კი დაინგრა საბჭოთა კავშირი, აი ხა ვიზა ლიბერალიზაცია არის და უამრავ ადამიანს შეუძლია წასვლა იქ და უამრავ ადამიანს შეუძლია იქ რაღაცა მუშაობის დაწყება და უამრავი ადამიანი არის წასული, ხო? და მითხრას ვინმემ რომ იქ რა თქმა უნდა ბევრი მინუსებია, მაგრამ თუნდაც ის როგორ ფასობს ადამიანი, თუნდაც ის რომ სხვა ადამიანის აზრს პატივს ცემენ, თუნდაც არ ვიცი, უამრავი რაღაცა მონაპოვარია, რომელიც არ ვიცი, ძალიან დიდი კულტურის და ცივილიზაციის ნაწილია. არ ვიცი, ჩემი სუბიექტური აზრია რომ მე იქიდან მინდა. მე მინდა რომ ჩემი ქვეყანა საქართველო დაემსგავსოს თავისი ტრადიციების გათვალისწინებით და ჩვენი ძირძველი რაღაცა მართლა უდიდესი კულტურის სიყვარულით, ამავე დროს რაღაცნაირად აი იმ მოწყობას, ქვეყნის მოწყობას, რომელზე კარგიც ქვეყანამ ვერ მოიგონა. მსოფლიომ ვერ მოიგონა ჯერჯერობით და ალბათ ვერც მოიგონებს, იმიტომ რომ ადამიანების დემოკრატიული თანაცხოვრება ყველაზე კარგი მოდელია და ამისი ყველაზე კარგი მაგალითები დღეს დასავლეთია, დასავლური ცივილიზაცია და რა ვიცი, მე მგონია რომ იქით უნდა ვიაროთ ჩვენ რა. გიორგი და ამ ყველაფერში ხელოვნების ადგილი სად არის დღეს თქვენი აზრით? რისი ძალა აქვს ხელოვნებას და რისი ძალა აღარ აქვს? შეიძლება მე მგონია რომ ხელოვნებას ძალიან უცნაურ ამის ვიტყვი, მაგრამ ესეთი ფუნდამენტური ძალა არც არასოდეს არ აქვს რა. აი, მაგალითად სპექტაკლი ნახა ადამიანმა, რომელიც ძალიან ისეთი ან მორალზეა, რაღაცა კონკრეტული ამოცანა აქვს, რომ აი ეს გააღვივოს ადამიანებში, ან რაღაცა დიდაქტიკურია, ან ასე შემდეგ. ნუ რაღაცა თემას ეხება, ხო? მაინც მასიურად ის ადამიანის ბუნებას ვერ ცვლის, იმიტომ რომ შეიძლება გავლენა იქონიოს ადამიანზე ერთი დღე, ორი დღე, ერთი კვირა, მაგრამ ადამიანის ცხოვრებაში დგება მომენტი, როდესაც ინსტინქტები და ეს რაღაცა გაცილებით უფრო ძლიერი არის რა, რომელიც მასში არის ბიოლოგიურად ჩაბუდებული. მაგრამ ხელოვნების ადგილი ყოველთვის ესეთ სიტუაციაში როდესაც რაღაცა არის ძალიან პრობლემატური, შეგვიძლია დამშვიდებულ სიტუაციაში, როდესაც თქვა რაღაცა ფიალა არის გადავსებული სცენიდან, ნაწარმოებებიდან, ნუ ხელოვნების ყველა დარგიდან ამის შესახებ ვისაუბროთ. მაგრამ არის მომენტი, როდესაც ეს არგუმენტი აღარ არის რა. ამიტომ ძალიან მარტივად უნდა გამოხატოს შენი ერთი ადამიანის მართლა კონსტიტუციური უფლება და გამოხვიდე და დააფიქსირო ეს აზრი რა, იმიტომ რომ აქ უკვე ხელოვნებაზე აღარ არის, ისევ მივდივარ იმასთან, რომ აქ არის ჩვენს რაღაცა ფუნდამენტურ ღირებულებასთან, ფუნდამენტურ რაღაცა მიმართულებაზეა საუბარი, რომელსაც თუ პირდებიან და უცბად გიცვლიან ამას, შეიძლება რეაქცია, ჩვეულებრივი რეაქცია ადამიანური რა. არაფერი არანორმალური აქ არ ხდება. და მე თუ მკითხავ, კიდე სოციალური აფეთქებას გააქვს ეს ყველაფერი რა. იმიტომ რომ საქართველოში რატომაც არ არის კულტურა სოციალური მოთხოვნებით გამოსვლის და სულ მიკვირს ამისი რა. ნუ ესეც ხო კულტურაა ერთგვარი, რომელიც იქ საუკუნეების განმავლობაში ყალიბდებოდა, თუნდაც აი ევროპაში რა. ნუ რაც დღეს ხდება, ესეც ხო დასავლური კულტურის ნაწილი არის, როდესაც ადამიანი პროტესტს გამოხატავს აი ამ ფორმით, ხო? კი, და რეალურად ხო ფაქტია, რომ ყველა ხელისუფლებამ დაარტყა ყველაზე დავალ ფენას, რეალურად ვის საიდანაც დასავლეთში იწყება პროტესტი. რეალურად ის ფენა, რომელიც სოციალურ პროტესტს უნდა იწყებდეს, ყველა მთავრობა შეეცადა, რომ ის ფენა დაბეჭავებული ყოფილიყო ყველანაირად. და მათ ხმას მათ გონებოდათ, რომ მათ ხმას არ აქვს ჟღერადობა და მათ გამოხატულ აზრს არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. აი ამ არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე ვიყავი სოფლებში და აი ეს რაღაცნაირი
ძალიან დავსევდიანდი, იმიტომ რომ ტოტალური ნიჰილიზმია. ადამიანებობენ რომ აი კი ვთქვათ, მაგრამ აი რა არჩევნები ხო, ჩემთვის რა შეიძლება დღეს ესე ვიყავი, წიამთავრობის დროსაც ესე ვიყავი, ეხაც ესე ვარ, ხვალ ესე ვიქნები. როცა რეალურად ეს ადამიანები არიან, ვისი ხმაც წყვეტს ყველაფერს, საქმეზე რომ იდგება. აი უყურე, ეხლა აი საიდან ამოვდივარ, ხო? მე ვცდილობ, როდესაც ვსაუბრობ, მაგალითები მოვიყვანო და არა ვთქვათ რა განზოგადოებულად არა ვარ, ეხლა ფილოსოფოსი და პოლიტიკოსი მით უმეტეს ეს რაღაცნაირად ვისაუბრო, მაგრამ გურიაში ვიყავი, ვთქვათ, ზაფხულში, ხო? აი რამეცა თვალში რომ უამრავი ეს გურული სახლები არის გაცამტვერებული, მიტოვებული და ოჯახებით არის წასული ხალხი უცხოეთში, წარმოიდგინე. ჯერ ესეთი კრიტიკული ნაწილი იმ ადამიანების, რომლებმაც უნდა რაღაცა თქვან, წასულები არიან ქვეყნიდან, გამიგე? ოჯახი არ არის, რომ ადამიანი, ჩემი ოჯახიდან 4 ოჯახის წევრია წასული, წარმოიდგინე. და აი ეგეთი რაღაცეებიდან იწყება, ხო? ჯერ ეს ერთი არ არის ის, ვინც ამას იტყვის, მერე ალბათ ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ აი საჯარო მოხელეები, ვინც მუშაობენ, თქვათ, ისეთ ორგანიზაციებში, რომლებიც დოტაციაზე არიან, იქ რა თქმა უნდა ეს შიში დირექტორის არსებობს რა, გამიგე? ეს ყოველთვის იყო და ესეც რაღაცა საბჭოთა გადმონაშთია. ნუ დირექტორის შიში და შეფის შიში ყველგან არსებობს, მაგრამ დღეს როცა ესეთი რთულია სამსახურის შოვნა, როდესაც ამხელა უმუშევრობის ესეთი დიდი პროცენტია და ამდენი ხალხია გასული, ადამიანი რომელიც თქვა საჯარო სამსახურში მუშაობს, იმან იცის ეს რის ფასად შეიძლება დაუჯდეს, რომ რაღაცა საღი აზრი გამოხატოს. თუნდაც საწინააღმდეგო რა. რის ფასად შეიძლება დაუჯდეს. და შესაბამისად ის უკვე იმაზე კი აღარ ფიქრობს, ასე ვთქვათ, ცოტათი მაღალ მატერიებზე, რომ აი ჩვენ ახლა ევროპისკენ თუ იმისკენ. შეიძლება ესე ფიქრობს, მაგრამ ამას ვერ გამოხატავს, იმიტომ რომ ის 700 ლარი, რომელიც აქვს თვეში, რომელიც საარსებო მინიმუმიც არ არის, აბა 700 ლარზე ერთი იცხოვროს სახელმწიფო მოღვაწეებმა იცხოვრონ და ნახავთ ერთი როგორ გაიტანენ თავიანთ თავს. ხო? იმას უკვე აღარ აქვს ამის თქმის საშუალება უბრალოდ რა. ვერ გამოხატავს ამას რა, იმიტომ რომ ელემენტარულად ეშინია რომ სამსახური დაკარგოს და შეიძლება ეს პურის ფულის აღარ ქონდეს, რომელიც ხალხში უნდა შეიტანოს. ეხლა ეს ხო შავი თეთრზე. ჩემთვის ძალიან საინტერესოა ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით. ხშირად ვფიქრობ სამშობლოს თემაზე და სამშობლოს ცნებაზე. რა არის ჩემთვის სამშობლო? რა არის ის მოცემულობა, რომელშიც თითქოს დღეს ყველა ვართ, სადაც ერთი მხრივ ყველა აქედან გაქცევის სურვილი აქვს, მაგრამ როცა საქმეზე მიდგება, ვერ მიდიხარ აქედან. ეს არის რაღაცა თითქოს მიჯაჭვულობა და ვარქვათ, ყოველ შემთხვევაში ჩემ თავზე ლაპარაკობ ამ შემთხვევაში, რაღაცა ხანდახან ზიზღი, მაგრამ ზიზღნარევი სიყვარული, მაგრამ მაინც რაღაც არის, რასაც ვერ იწყვეტ რა, ჩემ შემთხვევაში ესეა. შენთვის ეგ როგორ არის? მაგალითად, პრინციპში ადამიანისთვის, რომელიც აი ამ თუნდაც სამსახიობო კარიერის მანძილზე ამაში რაღაცნაირად იყავი, ხო, სულ უბრუნდებოდი ამ თემას, ჩემი აზრით, ხო. გეროვნული ჰიმნიც იყო, იქ ოცნებების სასაფლაო იყო, აი რაღაცა იქ ჩემი აზრით ეგ ძიება იყო და მე უკვე რამდენიმე დღის წინ შენ დაწერე, რომ რაღაცა ასე არასოდეს ვყარებია საქართველოს როგორც ამ დღეებშიო. ხდება შენი პერსპექტივიდან რა არის დღეს სამშობლო? იცი რა არის, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი სირთულეებია ხო ჩვენს ქვეყანაში, მე არასოდეს არ მდომებია, მაგალითად აქედან წასვლა რა, იმიტომ რომ წასვლა არის ადვილი გამოსავალი. ეს ერთი წამით არნიშნავს იმას, რომ იმ ადამიანზე, ვინც მიდის აქედან, გეუბნები, რომ ჩემი ოჯახის 4 წევრია წასული გერმანიაში, ხო? ვამტყუნებ, არ ნიშნავს ეს ამას. უბრალოდ ეს ჩემი სუბიექტური აზრია. იმიტომ რომ მე რაღაცნაირად მგონია რომ მე ვიპოვე ჩემი ადგილი და იქიდან მე მინდა რომ აი თუნდაც სამშობლოს სიყვარული რას ნიშნავს ხო? ჩემი საქმით ეს იგივე აუცნებების სასაფლაო ახსენე ხო? ზღვარზე რა უცნაურია დიტო ცინცაძის ფილმიც ასე სამოქალაქო ომს ეხება და ადამიანზე რომელიც ემოციურ ზღვარზეა. ადამიანზე რომელიც არც ერთ მხარეს არ არის და ისე დღემდე დიტოსთან სულ ამაზე ვსაუბრობ როგორი ის არის რა ქვია აქტუალური ფილმია დღემდე აი ხა რომ გაუშვან ერთ-ერთში იქნება რა იმის გამოკლებით რომ იარაღი არ ჟღარუნობს მაგრამ ერთი წამი გვაკლია და ღმერთმა დაგვიფაროს ანუ ოცნებების სასაფლაო ხო
ეხლა ეს ხო არ იყო სპონტანური გადაწყვეტილება გოგამ, როდესაც შენ თავაზე ამ ფილმის გადაღება ერთი წამით არ დავფიქრებულ ვარ, წავედი, იმიტომ რომ მე ეგრევე მივხვდი, რომ ეს იქნებოდა ფილმი, რომელსაც ადამიანები მთელი ისტორიის განმავლობაში შეხედავდნენ, ეს არ დაიკარგებოდა და ეს არის იმის ასახვა, რაც რეალობაში ხდება, იმიტომ რომ ფილმი ომში არის გადაღებული. აი თქვათ ეროვნული ჰიმნი ვახსენეთ, ხო? იქაც მაშინ იყო შევარდნაძე იყო მაშინ და მაშინ უკვე რაღაც ცოტა ხანში მერე რევოლუციაც მოხდა და მაშინაც ძალიან ბევრი ტკივილი და პრობლემები იყო ადამიანებში დაგროვილი და აი რაღაცნაირად ტკივილს გამოვხატავდით ამ სპექტაკლით რა. ან ყოველ ჯერზე მაინც ვთვლი რომ რაღაცნაირად ეს უხილავი ძალა მაძლევს ხოლმე ისეთ რაღაცას, სადაც მე შემიძლია ეს ჩემი სამშობლოს მიმართ დამოკიდებულება, მოვლენების მიმართ დამოკიდებულება გამოვხატო ხელოვნების ფორმით, საინტერესო ხელოვან ადამიანებთან ერთად. მე ეს მგონია სამშობლოს სიყვარული, როდესაც შენ საქმეს მოწოდების სიმაღლეზე, ვთქვი რომ მოწოდების სიმაღლეზე გააკეთო და იმ დღეს დავწერე ხო რომ როგორც არასოდეს მიყვარხარ, იმიტომ რომ ეს რაღაც ემოციურად დავწერე, იმიტომ რომ იმ დღესაც საპროტესტო აქციაზე ვიდექი და ეს კადრები გავრცელდა, როგორც ემდნენ ადამიანებს და იქ ხო ყველას აქვს ინტერნეტი და რამდენჯერმე შევხედე და ადამიანებში ვიგრძენი დაუცველობის შეგრძნება, ხო? ჩემი შვილის ხელა ადამიანებში ვიგრძენი ეს რაღაცა განწირული დაუცველობის შეგრძნება და ისეთ ტკივილი მომანიჭა ამან, რომ აი დავითრგუნე რა ამისგან რა. იმიტომ რომ შენ თავზე იმ წუთას აღარ ფიქრობ შენ მომავალზე, იმ ადამიანებზე, ვინც შენს გვერდით არიან, ვინც იმავე წამში შეიძლება სახლში არიან, არ აქვს მნიშვნელობა რა პოზიციაზე არიან, იმიტომ რომ როდესაც რაღაცა ისეთი ცუდი ხდება, ის ყველა ადამიანს ეხება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ არა ვართ იმდენად ბევრი, რომ ვიღაცის ტკივილი, ვიღაცის ოჯახამდე არ მივიდეს რა. ჩვენ მაგის უფლებაც კი არა გვაქვს რა. ჩვენ და გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. როგორ დიდაქტიკურადაც და ხმამაღლა არ უნდა ჟღერდეს ეს ყველაფერი, ჩვენ არა გვაქვს უფლება. ჩვენ და გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და ყველა ღონე უნდა ვიხმაროთ იმისათვის, რომ ის რაც უკვე გავლილი გვაქვს, ის შეცდომები მეორეჯერ არ დაუშვათ რა. ეს ყველა ადამიანს ეხება. არ აქვს მნიშვნელობა რა შეხედულების არის რა. იმიტომ ამის მერე კატასტროფა იწყება. და რა თქმა უნდა, ყველაზე ესეთ ძიმე მომენტში ემოცია, როდესაც გაწვება, პირველ რიგში იმ ადგილზე ფიქრობ, სადაც ცხოვრობ და ეს ადგილი საქართველოა დღეს. და რაღაცნაირად გამოვხატე, რაღაცნაირად გულიდან წამოსული ფრაზა იყო და არ იყო ეს ნაფიქრი ფრაზა, ხო? ეს ხო არ იყო რაღაც სტატია, იყო 6-7 ფრაზა. რაღაცნაირად მაგალითად მე მაქვს იმის შეგრძნება, რომ მაგალითად მე ვიცი რომ არასოდეს არ მდომები აქედან წასვლა. იმის მიუხედავად რომ რაღაც მომენტში ეს შეიძლება იყოს იდეა ფიქსიც, რაღაცა გარშემო ეგეთი ველი იყო შექმნილი, რომ მოწავსულიყავი სასწავლებლად თუნდაც ვიყავი კიდეც ნახევარი წელი მე ჩამოვედი, მაგრამ აი ამ წასვლის პერიოდში მივხვდი, რომ ეს ქვეყანა მერითით მასაზრდოებს და რასაც აქ პოულობ, ალბათ იმას ვერსად ვერ ვიპოვე. ვერ. და მეორე მხრივ მე დღეს მაგმოცემულობის წინაშე ვდგევარ, რომ მე ერთგვარად ვიცი, რომ რაღაც ზღვარზე ვარ. რომ თუ აქ ყველაფერი ესე დარჩა, აქ ცხოვრება უბრალოდ გაუსაზრისი იქნება ჩემთვის, რაც უნდა რაღაც დრამატულად ჟღერდეს, ჩემთვის ეგრეა და რაღაც თითქოს ყველა ამ სასწორის სპინაზე უმერყეობთ რა, რომ ერთ დღეს რაღაცის იმედი ჩნდება, მეორე დღეს აღარ, მაგრამ თან მეორე მხრივ ვიცით, რომ ჩვენ დღეს ერთმანეთი გვყავს. და მე ჩემთვის ამ აქციების მთავარი, ასე ვთქვათ, იმედი და საყრდენი ეგ არის, რომ მე ვიცი, რომ დღეს თუ მე ჩავიფუშები, გვერდზე ვიღაცა მომიდგება მეგობარი და მეტყვის, რომ დღეს მე ვარ რა და მე გაგამხნევებ. მე ამოგიყვან აქედან, ხვალ მე ამოვიყვან იმას. და რაღაცნაირად ეს ერთობა არ მინდა რომ დაირღვეს და ვიცი რომ თუ ეს ერთობა მოირღვა, მე იდეაში სამშობლოს ირღვევა ხო, იმიტომ რომ შენთვის ხო სამშობლო ჩემთვის ადამიანებია პირველ რიგში. რა თქმა უნდა, სამშობლო ადამიანებია, ატმოსფეროა, ის
ის ხალხი ხომ ჩვენს ირგვლივ ცხოვრობს და აი ყველაზე მართალი ამაში ის არის რომ მე ხო მართლა ის მინდა რომ ჩემს ირგვლივ ყველა ადამიანი იყოს ნორმალურად კარგად იყოს რა როგორ შეიძლება ხა ანუ მიგინდოდეს ან ნორმალური ადამიანი თუ ხარ ან ხო რატო გინდა ეს ევროპა იმიტომ რომ ყველას გვაქვს ნანახი რომ იქ უფრო კარგი სოციალური დაცვაა იქ უფრო რაღაცნაირად თუნდაც უმუშევარ ადამიანებს გაცილებით კარგად უვლიან ვიდრე დღევანდელ რუსეთში ხო კულტურა არ არის კულტურაში თქვა ბევრი ფული, მაგრამ სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ კულტურა ისეთ მოწოდების სიმაღლეზე იყოს, ხო? მაგალითად ჯანდაცვის ისეთი კარგი ისე აქვს, რა ქვია, სისტემა, რომ ადამიანებს აძლევს იმის საშუალებას, რომ მიუხედავად იმისა, რომ მას შეიძლება არ ქონდეს ფული, რომ ყველაზე რთული ოპერაციებიც კი გაიგეთოს. ეს ევროპა რო ვიძახით, ეს ხო არ არის უბრალოდ რაღაცა გეოგრაფიული რაღაცა წერტილი, რომლისკენაც ჩვენ მივიწევთ. ეს არის რაღაცა ცხოვრების მოწყობის რაღაცა მოდელი, რომელიც კიდევ ერთხელ გავუმეორდები, რომელზე კარგიც არავის არ მოუგონია ჯერჯერობით და ყველაზე კარგად ადამიანს ეხმარება იმისათვის, რომ მან თავი ადამიანად იგრძნოს რა. და აი ეს რასაც მე ახლა ვიძახი, მე ჩემი სამშობლოს ყველა მოქალაქისთვის მინდა. იმიტომ რომ რა მნიშვნელობა აქვს რომელი პარტიის და რომელი იდეის მატარებელი ადამიანი, როდესაც მიდის თქვათ იგივე ესეთ უფრო ცივილურ ქვეყანაში, რომელმა ქვეყნებმა ძალიან დიდი გზა გაიარეს იმისათვის, რომ ამასთან მისულიყვნენ, ამ მოდელთან მისულიყვნენ, ეს ჩამოეყალიბებინათ. მე მინდა რომ ასეთივე რა თქმა უნდა ეროვნული და ჩვენი რაღაცა იდენტობის გათვალისწინებით ეგ თავისთავად ესე ხდება, ხო? იმიტომ რომ მე ევროპაში ხა ყველაფერი ესე დალაგებული ხო არ არის რა. ევროპას მგონია რომ თავის საუკეთესო ფორმაში ნამდვილად არ არის ახლა რა. და ისინიც ძალიან მოდუნებულები არიან და არ ვიცი ეს კონსუმერიზმის ბრალია, საზოგადოების დღეს გლობალურად ყველაფერი აწეწილია და იგივე საფრანგეთი რაც იყო 30 წლის წინ, დღეს ის საფრანგეთი ხო ნამდვილად არ არის რა. ეს გლობალურმა პროცესებმა და რაღაცა ამ დაგროვილმა ენერგიამ, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დაგროვდა, მიგვიყვანა იმ კატაკლიზმებამდე, რაც დღეს გლობალურად ხდება. რა თქმა უნდა, საქართველოს ამოცანა უნდა იყოს, რომ გადარჩეს აი ამ რთულ მოცემულობაში. რა თქმა უნდა, ეს პოლიტიკოსების საქმეა, ვისაც ჩემზე კარგად ესმის ეს ყველაფერი. და არა ვარ მე ის ადამიანი, ვინც ვიღაცას ჩაუჯინდება იმაში, რომ იმას ის რაღაცა არ გამოსდის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ იდეალურად, ხო? პირიქით, მინდა რომ ხელი შეუწყო რა. მაგრამ როდესაც უკვე ფუნდამენტურ რაღაცაზე საუბარი, რაც აი კონსტიტუციაში წერია, მე უკვე მე კითხვა მიჩნდება, რომ ჩვენ რაზეც შევთანხმდით, იმას თქვა ჩვენ ვცვლით და დაუსაბუთებლად ვცვლით, ხო? მაშინ მე უკვე მეკარგება მიწამეცლება ფეხიდან. ესე იგი რაღაცა სხვა რაღაცა ხდება და ვიბნევი რა. ეს ჩემ ერთ მაგალითზე შემიძლია აუხსნა საზოგადოებაში რაც ხდება. საზოგადოებაში დღეს არის აბსოლუტური დაბნეულობა რა. კი და მათ შორის ამ დაბნეულობის ასე ვთქვათ ერთგვარი ფუნდამენტი ან აპროვოცირებელი ევროკავშირიც იყო ხო, იმიტომ რომ ჩვენ დღეს უყურებთ იმას, რომ ევროკავშირთან ბევრს შეიძლება გქონდეს ბევრი კითხვის ნიშანი. იქამდე უკრაინის ომი იყო, რომელიც ჩვენთან ძალიან ახლო იყო და მერე უკვე რაზეც დაშენდა ეს პროპაგანდა ქართული ოცნების და რაზეც დგას დღეს მათი ამომრჩეველი ეს არის, რომ ჩვენ დავინახეთ, რომ ევროკავშირი უკრაინას ვერ დაეხმარა პირდაპირ ვთქვათ და ვერ დაეხმარა ისე როგორც საჭირო იყო და დიდხანს დაჭირდა ზელენსკის დანამუსება მათი, რომ რაღაცა მაინც მიეცა და დღესაც უყურებთ, რომ აი ამ ვითარებაში ვართ და ამ ფონზე მეტად რთული გახდა უკრაინის მაგალითზე, რომელიც ჩვენთვის ძალიან ახლობელი ქვეყანაა და ახლოა და ხო რა, ჩვენი ძმები არიან, შეგვიძლია ეგრე ვთქვათ და ვიცნობთ და ვიცით და ნამყოფები ვართ და ეს რაღაცა შორი არ არის ეს კონფლიქტი.
მით უფრო რთული გახდა იმის დაჯერება ადამიანებისთვის, რომ ევროპა შეიძლება იყოს შენი დამცველი, ასე ვთქვა. არა, ხო, ეგ რა თქმა უნდა, ჩვენს გარდა ჩვენ ვერ დაგვიცავს ვერავინ რა. ეს ილუზია აბსოლუტური რა. ვერც ევროპა დაგიცავს, ვერც ამერიკა დაგიცავს, იმიტომ რომ ყველაფერს თავი რო დავანებოთ, ჩვენ ავარ და ისინი სხვაგან არიან და სხვები არიან რა. და თან თავის საუკეთესო ფორმაში არ არიან, რაც უკრაინასში ხდება, არ ვიცი რა, ელემენტარულად მე ხა საიდან ვიცი ხო, ვადევნებ თვალყურს ინტერნეტის საშუალებით ანალიტიკურ გადაცემებს და ვცდილობ რომ რაღაცნაირად ყველა მიმართულების ხედვის რაღაცა ანალიტიკას უყურო და პრინციპში კონსენსუსი არის ამაში შემდგარი რომ დღეს ევროპა, ამერიკა, უკრაინას აი თუ დახმარებაზე საუბარი, ქართული გამოთქმა ესეც სალიყბით ეხმარება, აი პიპეტკებით აწვდიან თუნდაც იარაღს, ეს ტრაგედიაა, ხო? ეს ტრაგედიაა, თუნდაც აი ეს აგრესია, რომელიც დღევანდელი რუსეთიდან მოდის, ასე ვთქვათ, ვისი გაправებულია? 50 წლის განმავლობაში თუ 20 წლის განმავლობაში თუ, ხო? იგივე იმ ევროპის ფერშტეინ-პუტინ ეგეთი გამოთქმაც არსებობს, ხო? გამიგე? ანუ რა თქმა უნდა, ბევრი რამე დააშავეს რა. და პრინციპში სანამ ისინი თავიანთ რაღაცებს წვიტავენ იქ ბიუროკრატიული რაღაც სირთულეების გამო, ამ დროს იქ ადამიანები ეწირებიან და როგორი გასაცნობიერებელი აქვს და ის ხალხი მართალია, ვინც ამას იძახის, რომ აი რა არის, აი უკრაინაში არ დაეხმარნენ. მოდი რა გავუსწოროთ სიმართლის თვალებში. ხო ასეა. მაგრამ ეს იმას არ გამორიცხავს. რომ არჩევანი თუ გვაქვს, ჩვენ მაინც გვირჩევნია, რომ იმ მოდელისკენ კი არ წავიდეთ ბელორუსიაში რაც ხდება დღეს. წავიდეთ იმ ევროპისკენ, იმიტომ რომ ისე იმეორე მინუსები ყველასა აქვს და პლუსები, მაგრამ ამ ორი რაღაცის არჩევანიდან ჩვენ გვირჩევნია დემოკრატიული სამყარო ავირჩიოთ, რა თქმა უნდა, ხო?